ბევრი იტალიურ რეცეპტია აუცილებელი ეს თქვა ხორებაში. როიცოდე ადამიანმა. ერთ-ერთი მათგანი არის მარინარას სოუსი. მეორე მათგანი არის კარტოფილის ნიოკი. და დღეს ერთი გასროლი თუ რაღაცას მომკვდა. იდეაში კარტოფილის გამზადება კლასიკურად ხომ აკეთებენ ხარშავენ კარტოფილს, რაც მე მგონია რომ მაინდა მეც კაი ვარიანტი არ არის, იმიტომ რომ გვინდა რომ ტენი დაკარგოს კარტოფილმა მაქსიმალურად. ამიტომ მისაგებს რომ მოხარშოთ კარტოფილი ნიოკისთვის, ჩვენ გამოვაცხოთ კარტოფილს ნიოკისთვის და გამოცხობას ამოდენ მარტივი წესი აქვს. კარტოფილს ვაცხობ რომ არ გაგისკდეს და ფორმა უცნაურად არ შეეცვალოს, უნდა დახვრიტოთ ჩანგლით ალაგ-ალაგ ესე, რაც ცხობაში ხელს შეუწყობს რა. ხუმელი ჩვენ ბოშის ღუმელს რომელიც ელტერიტორებს მოგვაწოდა და აღერთ 4 დჰ-ზე რომელიც ნიშნავს რომ კონვექციას ჩატავს სრულს ტემპერატურა 185 დრო 1 საათი მაგრამ შეგვიძლია ადრე გამოვიყოთ ნახოთ კარტოფილი ყველა ერთი ზომის არა და მაგიტო და სტაბგათებას ჩაურთავ რაც ფუნქცია ამ ღუმელის ახლა 90 გრადუსზე ვართ და 185-ზე რომ გაცხელდება, შევაგდებთ ღუმელში კარტოფილს. იმას უბრალოდ მეორე რამე. ეს არის პომის სამარზნაროს პომიდორები. ძალიან ხშირად ნახავთ, რომ კონსერვირებულ პომიდორს იყენებს ყველა კულინარიაში, ფაქტობრივად მითუმეტეს იტალიურ კერძებზე ხოლმე. და რატო? სამარზნაროს პომიდორი არ ამხოლოდ გამოირჩევა იმით, რომ უბრალოდ სწორი პომიდორი არის სოუსებისთვის, რა. არამედ გამოირჩევა იმით, რომ ძალიან კონკრეტულ დროს იკრიფება, როცა სიტკბო არის ოპტიმუმზე ასული. და 24 საათის მანძილზე დაკრების მერე აბლანშირებენ, შეაცხელებენ, ასე ვთქვათ, კანს გააძრობენ და ინახავენ კონსერვებში. ამიტომ სამარზნოს ეს ყველაზე სწორი ხერხი გამოყენებს არის დაკონსერვირებულის და არა მაინდამაინც ახალის, რა. ამიტომ არასდროს არ შეგეშინოთ გამოყენება კონსერვებს. კონსერვი არის სტანდარტი. იტალიაშიც კი კონსერვს იყენებენ თითქმის ყველგან ხოლმე, თუ თვითონ არ აკეთებენ კონსერვირებულ ვარიანტს პამიდურის. ეს ერთი. მეორე კომპონენტიაც მნიშვნელოვანი ნაწილი არის აბსოლუტურად ამ ყველაფრის არის მარინარას სოუსი. ხა მარინარას სოუსს ძალიან დიდი ისტორია აქვს და რეალურად მარინარას სოუსის ისტორია იწყება სამხრეთ ამერიკაში და ნუ მექსიკაში და მე-16 საუკუნე, მე-17 საუკუნის შუალედში ესე ვთქვათ, ჩამოიტანეს იტალიელებმა მეზღვაურებმა იტალიაში, ნეაპოლში ესე ვთქვათ, პამიდრები და პირველადი მარინარას სოუსი, ზოგადად პამიდური სოუსი იტალიური, უფრო სალსას გავდა ხოლმე მექსიკურს რა. და მე ნელა შეიცვალა და მე უკვე ტრადიციაში გადავიდა რომ იტალიელი, ესე ვთქვათ, მეზღვაურის მეუღლეები, ვინც შემოდნენ ხოლმე ნეაპოლში, ახვედრებდნენ ხოლმე ახალ ჩამოსულ მეზღვაურებს ამ სოუსით კერძებს. ამიტომ რაღაც ეგეთი ისტორია დაახლოებით. ჩვენც მივყვებით ყველაზე მარტივ ვარიანტს და მაგალითად ხა რაც არის. რა თქმა უნდა, არის ბანინარას სოუსები განსხვავებული შეფების მიერ, მაგალითად მარიო ბატალი აკეთებს წითელი ბულგარულებით, კეთება ხანდახან სტაფილოს და ხავის ბაზით ხოლმე, მე თვითონაც ხოლმე მიყვარს სტაფილოს და ხავის ბაზა და ბულგარულის გამოყენება ხანდახან, მაგრამ ტრადიციული და ყველაზე მარტივი და კლასიკური ვარიანტი ეგრე აკეთება რა. იტალიის კულინარიის ინსტიტუტის ვარიანტი კეთება მხოლოდ ნივრით, პამიდრით, ბაზილიკით, ორეგანოთ, რომელსაც დავკრეფავ ვერძეუთ ახშირა შემოვიტან, მაგრამ ორეგანოც არც თუ ისე ხშირი ინგრედიენტია და რეალურად ეგა და ეგ. ამიტომ, რავი, გავაკეთოთ ყველაზე მარტივი ვარიანტი რაც არის და ზეითუნის ზეთი რა თქმა უნდა. ის უკვე ოდნავ შეცხელდა, ამიტომ არ არის აუცილებელი ბომბ დაგაცხელება. ახლა მას შევდებ ღუმელში 150 გრადუსზე უკვე. და გამოცოს თავისი წნარად. ნიორი, და ამ შემთხვევაში წვრილ თხლად, მაგრამ არა ძალიან წვრილად. ბაზილიკის ღერო გვინდა რამოდენიმე საწყისისთვის რა. ფოთლებს დავაცლი. პატარა ფოთლებს დავუტოვებ მარტო. დანარჩენი ბაზილიკი სოუსში წავა უშუალოდ შიგნით. ორეგანო იგივე თავშავა. ორ ღეროს ავიღებ. აი ეგეც. წყალს გავავლებ. და ფოთლებს შევინახავ ცალკე. მე რეკერტში გამოსაყენებლად. რამდენად кайსუნი აქვს ფრეშ ორეგანოს. და ღეროს გამოვიყენებ მოთუშის დროს. არის ვარიანტები ზოგადად ტრადიციულ ვარიანტში ბაზილიკი საერთოდ არ იყენებენ ხოლმე და ოქრახუშს იყენებენ. მაგრამ ეგეც ვარიაცია და მე მინდა რომ გავაკეთო ბაზილიკი და ორეგანოთი, იმიტომ რომ ზოგადად არც ისე ხშირად იყენებენ კულინარიაში იტალიურში, რეალურად ამ სოუსში არის ეს დომინანტად რა და ანუ გონი ერთ-ერთი ის შემთხვევა, როცა ორეგანოს გამოყენება ადეკვატური და სასიამოვნო არის. დავასხავთ ზეითუნის ზეთაფაზე.
და ახობით ორი სუფრიკოსი საკმარისი არის და გავახურებთ. კარგად მოედოს ესეთი ტაფას. და სანამ ცივია, გადაკეპილნი ორი და ახობით კვირნახევარი. ჩინ ჩაყარეთ. ცხელზე არა ოღონდ ეგრევე დაიწება. ეს ნიორი შევინახოთ სხვა რაღაცაში დაგჭირდება მე და განახებთ რაში. აქვე ბაზილიკი და ორეგანოს ღეროები და დავა არომატოთ ზეთი ესე ვთქვათ. ეს არის კლასიკური ხერხი, რომ ზეითუნის ზეთს არომატი გაუჩინო უბრალოდ. ამასობაში ვიღებ ჩვენ ბოშის ბლენდერს და გადაგვაქვს პომიდორი შიგნით. ბევრი წვენი არ გვინდა, უფრო პომიდორები გვჭირდება უშუალოდ, მაგრამ პრინციპი რა არის, რომ ეს არ გვინდა რომ ჩვენ გაერთგვაროვნდეს ბოლომდე, ამიტომ ძალიან არ დავაბლენდერებ რა. ცოტა ნაფოტები მინდა რომ იყოს ალაგ-ალაგ. და ამ სოუსს არამხოლოდ ამ რეცეპტში, ჩვენ სხვა რეცეპტშიც გამოვიყენებ, მაგრამ ბევრს გავაკეთებ. დავახუროთ სახურავი. და უბრალოდ შეთხელებაზე, სმუთ რეჟიმზე რამოდენიმეჯერ წამოვკრავ, რომ დაბილდეს და დაანადგურთმაცოს პამინდორი. საკმარისია და დაანარჩენს. უკვე ადგილზე ტაფაშივე თავს ისავთ. ამასობაში ეს გადმოვიდგათ, რომ არ დაიწვას. შეოქროს და ნიორი. სქელი ნაჭრები, ამიტომ შიგნიდან ნაზი იქნება და გარედან დაბაწული და ოდნავ ყავის ტონს მიცემს გემოსი. და ახლა მასას ამოვიღებ, წანილებს. და აი ამ ყველაფერს დავასხავ სოუსს. ისეთი კარგად შევიყვანო პომიდორში. ოდნა უფრო ჩანკი და ეს თქვათ ნაფოტები იქნება უკეთესი. ეხლა ვატეთ ნახევარკლინიორს, რომელიც საღი არის, იმიტომ რომ საღნიორს განსხვავებული არომატი აქვს და მოთუშურს სხვანაირი. შავი პიპილი. რომელიც იდეაში ტრადიციულ ვარიანტში არ არის საჭირო. მაგრამ ნუ თანამედროვე ვარიანტები ბევრი არსებობს. მარილი და ზღვის მარილი ან ეგეთი ნაფოტებიანი მარილი კარგია ყოველთვის. სიტყვა პომიდორს თავის იქნება, ამიტომ არ დავამატოთ. ორეგანოს ფოთლები. საღი თავშავა ყოველთვის ყველაზე სწორი არჩევანია რეცეპტებში, ბევრად უფრო არომატული ვიდრე გამშარ. მაგრამ იცოდეთ რომ ზოგადად რეცეპტი თუ მშალს მოითხოვს, შარლი ეხმარით, იმიტომ რომ სხვანაირი გემო აქვს შალ, სუნელს და მწვანილს და სხვანაირი გემო აქვს სახს და ზოგადად არ მიჩნევა ერთადგე ინგრედიენტად რა. მაგრამ შალი, რეჰანი ან ბაზილიკი სულ სხვა გემოს მატარებელი არის და ნედლეთოც ხარ სულ სხვა გემოს. ამ შემთხვევაში შეიძლება შენაცვლება შალი ორეგანოთი. ისევ არის ვარიანტები ამ სოუსს სად შეგიძლიათ დაამატოთ ღვინოს, არის ვარიანტები სად შეგიძლიათ დაამატოთ მარიც მაგალითად. მაგრამ მარს უფრო შემთხვევაში ამატებენ თუ საღპომიდორს ხმარობენ და მაგ შემთხვევაში შაქარი სჭირდება ხოლმე რა, იმიტომ რომ ხანდახან საღპომიდორს არ აქვს საკმარისი სიმჟავე. მით უმეტეს თუ სამარზანოს არ ხმარობ და ნამდვილ ეს ვთქვათ ქართულ პომიდორს ხმარობ, ან მაგალითად რომელიმე ეს ვთქვათ სნობილ გავცხრებულ ჯიშს საქართველოში. მაგრამ თუ თქვენ გაკეთეთ სოუსი 0-დან და არა 1-დან მაგალითად, აი საქართველოში სლივკა პომიდორის სახელით თუ არის გავრცელებული სოუსებზე რომ ხმარობთ ხოლმე დასაწებელზე, იგივე პომიდორის ჯიში ხმარეთ, იმიტომ რომ ყველაზე მიახლოებულია სამარზანოსთან. მაგრამ კარგი მიწიფე უნდა იყოს. ხა მე რომ ამ სოუსმა ცოტახანი იდუღოს, მე კიდე ერთხელ დავამატებ მარილს და ბოლოს შევყვან ბაზილიკს. მაგრამ გახსოვდეთ რომ ეს პირველ რიგში არის ტომატის სოუსია მარინარა და არ არამე სხვა არამის, ამიტომ გემო იყოს დომინანტურად პომიდორის. იგივე სოუსს ხმარობენ ხოლმე ზუსტად პიტაზეც. მაგალითად და სხვა კერძებშიც ერთ ყველაზე გავრცელებული სოუსია იტალიაში და ყველაზე მარტივი მინდა თქვა და ფუძისეული. სოუსმა ცოტახანი უკვე იდუღა და ახლა ბაზილიკს ჩავამატებ დაგლეჯილში. ბაზილიკსაც ორ პარტიად ჩავამატებ. ერთხელ თავიდან და მე კიდე ერთხელ სამი ბაზილიკიც იყოს და ის ბაზილიკიც რომელიც გემოში გაუჭდა უკვე სოუსს. და გახსოვდეთ თავშავა თუ ვერ შევეთ ორეგანო, შეგიძლიათ შალი ეხმაროთ და ოდნავ ოხრახუში შეურიოთ კერძში, ეგეც მისაღებია. თავარი ქინძი არ გააკაროთ, ქინძი ამ კერძში მიუღებელია. ჩვენი მარინარა შესქელდა უკვე. აგეთ შელი ტექსტურა მიიღო. ესე შევინახავთ, რაც დაგჭირდა მე მას გავაცხელებთ. რაც დაგჭირდა მე მას გავათხელებთ, მაგრამ ამას შევინახავთ სხვა კერძისთვის, რომელსაც სხვა ვიდეოში ნახავთ. ეხლა ავიღებთ ჩვენ გრანაროლოს. მას გადმოვდგავ. გადმოვიტანოთ აქ.
ავიღებ ჩვენ გრანაროლოს 3 წენ დაზვერები პარმეზანს და გავხერხავთ, იმიტომ რომ გაღხილი დაგჭირდება ამ კერძში. ორჯერ გამოატარეთ, რომ მიიღოთ ფხვნილი. ამასობაში ჩვენი ღუმელი გვეძახის. გამომავალოთ. გამონიაოდეს. ეს ყველი დაგავდოთ გვერდზე. და მარტივი შემოწმების ხერხი უფრო ჩააჭვდანაც მარტივად ჩადეს, ესე იგი რიგზე არის. მნიშვნელოვანი რა არის ამ კერძში, რომ ეს უნდა გავაფრთხოთ, იქამდე სანამ ცხელია, რომ ბოლომდე აორთქდეს. მის უფრო მშალი იქნება. კარტოფილი კარგი ტექსტურა გამოვა ნიოკის. ამიტომ სანამ ცხელია, ცხელ კარტოფილს თამაშობთ, ასე ვთქვათ. დანით გადავჭერათ ოდნავ და გავუცხოთ. ეს კარტოფილი ძალიან არ დაზიოთ, რა თუ დაიზილა. სახამბელი ელასტიკურობა შეიძენს და ძალიან ხეშტომი გამოგვეთ ნიოკისთვის. აი ეს ორთქლი რო ასდის, ნიშნავს, რომ კარტოფილი კიდევ უფრო შრება. რაც გვინდა რომ მივიღოთ ეფექტად. რა თქმა უნდა, ასეთ ცხელ კარტოფილს ფიზიკურად ვერ მოამზადებთ, ამიტომ გავყინოთ ოდნავ, შევყინოთ, შევაციოთ. ასე ჩვენ მაცივარს ვიხმართ სუპერფრეზის რეჟიმზე, რომ მალე გააგრილოს ძალიან კარტოფილი. ნაკალე დაიშალა. დავშალეთ და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც უცხები თუ ჩამოვატაროთ, მე ოდნავ რომ თანაბარი გახილი იყოს. სუპერფრიზის რეჟიმი ჩავრთოთ. ნაჩენი კანებით. დამოთ. კაი. ამასობა შეერპოდუტის ჰაბერფერნერის ფქვილი, ოღონდ ამ შემთხვევაში პიცის ფქვილი, დოპიო 0. აწოთ დაახლოებით 100 გრამი, იმიტომ რომ 9 კილო კარტოფილის მასა შეიძლება 100 გრამი ფქვილი. ოდნა მეცავწონი. რადგან ნაწილი გაიფანტება. აღარ 115 გრამი ავწონე და ხამას გავცრი. ერთხელ გავცრათ. და მერე მეორე ჩავაცრი ისევ უშუალოდ მასაში. პარალელურად გატახა ორი კვერცხის გულს. ვიხმარ მარტო კვერცხის გულებს. იდეაში 500 გრამ კარტოფილზე უნდა ერთი კვერცხის გული, მაგრამ მე ესენი პატარები ამიტომ 1.5-ს ვიხმარ, ზოგადად თუ 0 კატეგორია კვერცხია, 1 მთლიანი გული ეხმარეთ, თუ ოდნა პატარა არის 1.5-ი ან 2 წკი. აქ მიდუქ წყალი ნიოკისთვის, ამას დავმოტ მარილი, მაგრამ ნიოკის ცუდად უნდა მარილს, ამიტომ კარტოფილს ამკვრივებს ტექსტურას უმოჯობეს მარილი. აქ დავამატეთ დაახლოებით 0.5% მარილს. აი გამზადებული მაქვს ხის ჯამი და სასწორი. განულებული და ახლა ავწვენით ამდენი კარტოფილი ჩვენ. თან დავხერხავთ. კარტოფილის სასესი თუ გაქვთ, ბევრი კაინსტრუმენტია ვიდრე სახეხი. მაგრამ ნუ საქართველოში მაგის კულტურა მაინდა-მაინც არ არის სახში ქონის, ამიტომ ესაა და ეს. გახეხვა ჯობია, იმიტომ რომ უფრო ჟანგბადდება და ფუმფულა გამოდის კარტოფილი რა. დანაჩანგლი დასესვა ცოტა არასასურველ ეფექტს ძლევა და არც დაბლენდერა მოგცეთ კაი ეფექტს, ჯობია გახეხოთ, იმიტომ რომ უფრო აი ეგეთი გამოდის სუბუქი. გამოგვიდა 500 გრამი კარტოფილის მასა. რაც ნუ მარტივი რაოდენობაა ძალიან. რაც გვინდოდა ის გამოვიდა. დავშალოთ მაქსიმალურად, პატარა კორკოშორები თუ გაყვა, დავშალოთ. და ხდება რა. ეს ჩანგავს. კვერცხს გავთქვიფავთ და არასრულ კვერცხს, ანუ 1.5 კვერცხს მოვასხავთ ჩვენ კარტოფილს. აქვე მარილი. ბევრი არ გვინდა. ნიოკის ცომის ამზადების საიდუმლო ზოგადად არის ის, რომ ძალიან არ უნდა გადაზილო. ძალიან თუ გადაზილე, უბრალოდ გამოგივა კვრივი. მით ნაკლებად მოზილა, უფრო ფუმფულა იქნება, მაგრამ დაშლის რისკი მეტია ხოლმე, ამიტომ საშოოდ 50-60 წამი უნდა ხომ მოძელა ისე, 90 წამი თუ მკვრივი გინდა რომ გამოგივიდეს. მაგრამ თავიდან უნდა შეიკრას ჯერ. შუბუკა გადაურიოთ ერთმანეთში. კარგად რომ კარტოფილი დაიფაროს ფქვილით ყველგან. და ყველგან დაიფარება, ახლა შევკრათ უნდა. ა
ნახეთ რომ შეკვრაში თვითონ ნაკლებად მოუძილო და ბოლოს დაუპრესოთ ცდილობ რა რომ მოძველაში არ ჩაითვალოს შეკვრა. ჩემი შეიკრა. ახლა ხელებს დავიბანდ. მას მოუძოთ. გადმოგვაქვს ცომი მაგიდაზე. ოდნა ნარჩენ ფულს დავყრით აქ. და მოუძილოთ ცომს. ჩემი რომ მოიზილება. გადავაგოროთ მომგვალო ფორმაში ესე. ხელის გულით ვიმუშაოთ. ეს იმიტომ რომ კარტოფილის ცომია ნაკლებად გაშრება, ამიტომ შეგიძლიათ უფრო გამბედავად დიდი ხანი იმუშაოთ მაგიდაზე. და ამას ხა გავყოფთ. ამიც 1 2 3 4 თან ბანაცებს. ისინი დავაგდოთ აქ. ეგამენტს ჩავაფენთ კონტეინერში. და თითო ნაჭერს გავათხელებთ. მას დავათხელებთ. ხელის გული სადაც იგრძნობთ, თითები სადაც იგრძნობთ სქელია, ეს ადგილი გადაათხელთ. უბრალოდ და ეგ და ეგ. პატარებს დავჭიროთ. რეალურად ეს ბალიში უკვე ნიოკი არის. და ამ ფორმის გამოყენება შემო პირდაპირ ყოველგვარი სახეცვალების გარეშე შეგეთ მოხარშთ ეგრევე და დაახლოებით 2 წუთ ნახევარში ნაწუთში იხარშება. ზად არის. მაგრამ ტრადიციული ფორმა რა თქმა უნდა ეგეთი არ არის. ტრადიციულად ჩანგრის გვამხარეს იღებთ. დაადებთ ზემოდან, დააწვევთ ერთხელ, რომ დაისრისოს და მე მეორე მხარიდან გადმოგვაქვს ესე. და ესა ნიოკის ფორმა. ჩომის დასვენება შეგიძლიათ. მაგრამ მაინც კარტოფილი რო აქ საჭიროებას დიწილა დაკროფს, ამიტომ აუცილებელია ნიოკის ჩომი დაასვენო, თან დასვენების შედეგად ხომ ოდნავ მეტ ელასტიურობას შეიძენს. უფრო უხეში იქნება ვიდრე არის. ესენი ერთი პარტია აკეთებულია, ერთი პორცია ესე ვთქვათ. ასე გადმოვიტანთ ახლა აქ. თავიდან ახლა ხეთვა ჩავყარე, არ ვიცი. მაგისთვის გამომზედ იდეაში. დაფქვილეთ რა უბრალოდ კარგად შეინახოს. ამის გაყინვა შეიძლება და გაყინოს უბრალოდ დაახლოებით 20 წამით მეტი მოხარშვა ჭირდება, ან 25 წამით მეტი მოხარშვა ჭირდება, ვიდრე გაუყინავს. მაგრამ ინახება პრობლემის გარეშე სამი კვირა ერთი თვეც კი. ხა მეორე არაფერმას გავაკეთებ, რომელიც უფრო მარტივი არის. უბრალოდ რო არ დავკარგო ჩანგილით ჩალენჯზე რაღაცეებს. ამ ბალიშს უბრალოდ ავიღებ და თითით დავაწვევი და ოდნავ გავშვისავ. აქვე ეტყობა რომ ძალიან ფუნფულა იქნება ჩვენ ნიოკი, იმიტომ რომ ხელში ოდნავ იშლება, და იმით რომ ხელში იშლება, უფრო ფუნფულა გამოდის ნაზი და დადნება პირში. რადგან მარტო ორ სოუსს ვაპირებ ღერში გავაკეთო. ორ სოუსი ამარიანს. და ამ ცომს ხა შევინახავ. და ხვალანზე გამოვიყენებ. ეს პრობლემა ის გარეშე იყინება ეს ცომი. და ერთი პორცია ერთი ნაჭერი რეალურად. სტაფის ყობაზე გამოვიყენებთ რამე რო იყოს. ახლა რაღაცებზე მას არ შობიან ხოლმე ზოგადად. კარაქს ამ რეცეპტში შეიძლება იყენებენ ძალიან. არა ნუ მე ვიზამ იმიტომ კარაქი ვიჩენია და ნიკუშა მან იმიტომ რომ ჭამოს. ამიტომ კარაქს გავალოთ ტაფაზე. და ჩვენ ნიოკებს ჩავყრით წყალში. ონა მოურიეთ, ამ ისე არ შეხოთ ნიოკის და დაეცელთ. ესე დარიგით ისინი რომ მომზადდება მოტივტივდება თავისით. და ამასობაში ცოტა შევათქვათ ჩვენი ოჯალეში რომელიც ვისმინოსგან გვაქვს. ეს არის ნახევრად მშრალი ოჯალეში რაც შეეთობა, მაგრამ სასწაული კომბინაცია წითელ სოუსთან მითუმეტეს. ნათ ნელ-ნელა ისინი რომ ზატარ ტივტივდება. კარტოფილი ხო რეალურად უკვე მოხარშული, ამიტომ რეალური მიზანი არის ის რომ შეიკრას მქვილი და კვერცხი მოიხარშოს. ამიტომ რეალურად 3 წუთზე მეტი არ ჭირდება ნიოკის არასდროს. თუ გაყინულია მაქსიმუმ 3 წუთ ნახევარი. გადაწრუვაზე ძალიან არის ზრუნოთ. ასის წყალი არაფერს ცუც არის ამ კომბინაციაში. ოდნა მოიბრაწო სუ ოდნავ. შავპილპილი. და რამედენიმე კოზი მარინარა.
მარინარა შეცხლდეს. ბაზილიკის ფოთლები. ცოტა შაქარი ოდნავ. და ზღვის მარილი. და რა თქმა უნდა ბოლოს შეხად. გრანა, პარმეზანი. დაახლოებით 2 ჩაის კოვზი. შენ შეურიოთ და დაანჩენი მე ზემოდან გამოვიყენოთ კიდე. და ბოლოს შეხად. ცოცხალი ბაზილიკი. და კიდე ოდნავ გრანა. და ეს არის ნიოკი. ნიოკი მარინარა. ოჯარეში. ამინდრის უჯავიანობა და ამის სიმშალე რაღაც სასწაული კომბინაცია არის. იტალიის გემო. აი, იდეაში ნიოკის თელი მუღამი არის ის, რომ კბილების გარეშე უნდა შეგეძლოს დაღეჭვა, ანუ ენით შეგეძლოს უნდა დაშლა ნიოკის რა. რამდენიც გაგეხარდება. ამ მარინარას ახლა შევინახავ და ვიხმართ სხვა კერძში, რომელსაც სხვა ვიდეოში ნახავთ.